მეგობრებო, ესე იგი ავიყვანე. ნუ როგორი ხასიათი აქვს, ახლა თქვენც დარწმუნდებით ამაში. ავიყვანე, ხო მისი პატრონი ვარ. შემიძლია მოვეფერო, ხო მაქვს უფლება. ანუ შეურაცხყოფად იღებს, ვერ იტანს მე რომ მოვეფერო. წარმოიდგინეთ, ანუ ძაღლის პატრონი ვარ და ძაღლი ვერ იტანს, რო ავიყვან ხელში და მოვეფერები და თავს შეურაცხყოფილად გრძნობს და ამაზე კონცერტებს დგამს მერე. ხო და ანუ უყურე როგორი რაღაცა არის, ვთქვათ, გიორგის თუ ხედავს და მე გავიწევი რომ ავიყვანო, ეგრევე ღრენას მიწყებს, ყეფას მიწყებს, იმიტომ რომ გიორგის ისა აქვს იმედი აქვს, რომ დაიცავს. გიორგი თუ არ არის ჩემთან ძალიან ისე ტკბილი თაფლივით და მთავარია ხელში შეყვანა მოვას, რომ ხელში თუ მყავს, უკვე ვერაფერს ვერ მიბედავს. ეხლა, როგორც კი მე ამას კარგად ჩავჯუჯღნი, ვაკოცებ, მოვეფერები და გავუშვებ, როგორც კი თავს იგრძნობს სამშვიდობოს, ეგრევე გადმოვა იერიშზე და დამიწყებს ყეფას და ღრენას. ჩემი სიყვარული! როგორ მიყვარს? როგორ მიყვარს? აი ცუდს ხო არაფერს ვუკეთებ. ის სიტყვები მითხარი. ეხლა ითმენს ეს. ჩემი გაგლეჯვა უნდა შუაზე. ხო მეც მიყვარხარ, დედა. დედა მეც მიყვარხარ ერთი მაკვეცე. ასე. ასე. ეხლა ნახე დავსვა. ერთი ადგილი. რა იყო რა? რა მიდი არია, მიდი შეჭამე საზიზღარი ეს. რა იყო, მოგეფერე. მოგეფერე. არია იცავის, მოდი ჩემი გოგო. მოდი ჩემი გოგო, ამაი უყვარ მე. ამაი უყვარ. შენ იყავი მანდ, უჟმური. მეორედ ვეღარ გათხოვდები შენ ასეთი ხასიათით. ერთხელაც ძალით გაგათხოვეთ. ხო. გაგირიგე და აღარ უნდოდი იმ შენ ქმარს და გამოგაგდო. ყველაფერი ხო არ უნდა მათქმევინო მაინც და მაინც. ხო, წამოგაძახე. მე მომიწია მერე შენი შვილების მოვლა აქ. სად იყო შენი ქმარი? ხო, ვინ უთევდა ღამეს შენ შვილებს? უმადური და დაუნახავი. უმადური. ხო, კიდე დიდი ენა ხარ, ხო? ჩემ ნაყიდს რო ჩემ ნაყიდს, ნახე არ მალაპარაკებს. ჩემს კმაყოფაზე ხარ შენ, ჩემს კმაყოფაზე ხარ. ჩემი სახლია, ჩემი საწოლია, ჩემი ჰაერია. გეგონება მდგმურად ვიყო ამასთან აქ. ო. ჩემი საწოლია, არ მიკბინო. მოდი შევრიგდით, მოდი. კაი, მოდი შევრიგდით. კარგი. კარგი, აღარ მინდა. მოდი, მოდი რა. მოდი, მოდი მოგეფერე. აიყვანე გაჩემთან. ვერ ავიყვან იქამდე ვერ მივდივარ. შეი, წამოდი ხორცი ვჭამოთ, შეი, წამოდი. არია, შენ გამოდი, არია, შენ უკვე მეშინია. აიყვანე იგივე ხელში და მომეცი. მორჩა, ხელში მყავს, ხელში თუ მყავს მორჩა. რა, წეღან დიდ გულზე ვინ იყო დე? ჩემი პატარა. ჩემი სიყვარული თოჯინა, ვაიმე ნახე გიო როგორ ვუყვარვარ. გვიყვარს ერთმანეთს. ხო დედა? ეხა ისე კი არ დავსვამ, რო დავსვამ, ეგრევე კბენას დამიწყებს. არია დაიჭირა გიორგი არ მინდა რომ ხელი შეუშალოს. ეხა დავსვა, არ ვდგება დავსვა. ჩემი სიცოცხლე, ვაიმე, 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 როგორ უყვარვარ. დავსვამ და ეგრევე დამიწყებს. არია. არია რატო გამომეშლი გიორგი, მოგეცი არია რა. კაი, ნუ ყველამ დაინახა შენი ნამდვილი სახე, ახლა.